აპირებს თუ არა მაშინ არჩევნებს ზე მის როგორ არა კაცო აუცილებლად უკეთესობისკენ ცდილობს ყველა და რაღაცა შეიცავს რაღაცა кайფოს ჩვენ უნდა წავიდეთ არჩევნებზე აუცილებლად ხმა უნდა მივცეთ ჩვენ ჩეულს პარტიასაც და მაჟორიტასაც ჩვენ რო არ წავიდეთ არჩევნებზე უფრო ცუდია ჩვენ ბიულეთენს გამოიყენებს არჩევნებს როგორ არ წავალოს მე მას გასო ვინც მიყვარს ვისაც მიცემას მივიცემ იმას ხმას მოუსინჯეთ უკვე ბევრი მთავრობა და არ გაგვიმართლა ჩემი ის რო იყოს ნება რო იყოს ყველას მოუწოდებდი რომ არავინ ბოიკოტი გამოუცხადოთ არჩევნებს აუცილებლად მივაქვს მოგვიტანეს უკვე ის ბიულეთინები ბიულეთინებია თუ რა ქვია რა ვიცი წავალდა ჩემნებას გამოუხატავ მივცემ ჯერ კიდე ფიქრობ და მივცემ რა ვიცი ხმას წავალთ რა თქმა უნდა რომ ქალაქის ვალდებულებაა რომ წავიდეთ